მოგესალმებით, ჩემო ძვირფასმაყურებლებო, აი დაგიბრუნდით ისევ ჯეთი ახუთით, როგორც წედავთ და რა მინდა ახლა დღევანდელ ვიდეოში გაჩვენოთ. მოკლედ, რამოდენიმე ვიდეო მქონდა გაკეთებული, ანუ როგორ გაგვეჩერებინა ჯეთი ახუთში მატარებელი, ხო და ეს იქნება რიგით მესამე თუ მეოთხე ზუსტად აღარ მახსოვს. თქვენ თუ გახსოვთ, დაწერეთ კომენტარებში რომელი ვიდეო არის. ხო და მოკლედ დღევანდელ ვიდეოში შევეცდები ამჯერად შევაჩერებ ცოტა განსხვავებული გზებით ეს მატარებელი და ვნახოთ რა გამოგვივა ალბათ დღევანდელ ვიდეოში მაინც. აჰა, hide vehicle. აო. აჰა, რაღაც მისიისთვის არის, ანუ ის ზემოთ დაწერილი ხა მარცხენა კუთხეში, რაღაც მანქანა უნდა ვიპოვნო და შემდეგ უნდა გადავმალო ბანკი რომ გავძარცო. ხო, ანუ ეს მისია ვიცი და ეს რა ეშვება მოგლედ ესეც საზიზღურებს რატომ აკეთებს სულ ვერ გავიგე. კარგი, და ეს რა არის აქ მაინტერესებს ახლა? რა არის ეგ? აა, spaceship parts-ი. ანუ ეს ნამდვილად არ ვიცი, ანუ spaceship, ანუ საჰაერო ხომალდის რაღაც ნაწილები შევაგროვე ახლა მე. 50 წალიდან მხოლოდ ერთი მაქვს ამჟამად შეგროვებული, კარგი. ჩავედი. ჯანდაბა. დაგიბრუნდით მეგობრებო და როგორც კი გადავცვალე, ანუ ტრევორის პერსონაჟზე თავიდანვე რაღაც პატარა სიუჟეტი იყო მოცემული, ანუ ამ ადამიანს მისდევდა და მოდი მოკლედ მივიყვანოთ ამის დაწყებული საქმე ბოლომდე, რატომაც არა და უნდა დავეციო ახლა მე ამას. და რატომ მისდევს ეს ვერ გავიგე? მოდი ცოტა განსხვავებული გზით დავიჭერ ახლა მე ამას. მოდი იყოს აი ესეთი თოფი. ჯანდაბა, ამ სიშორიდან ვერ გავარტყი, კარგი, არა უშავს, დავეწევი და ცოტა უფრო ახლოდან ვესვი. ამ დენს და საკმაოდ სწრაფად დარბის, ესო ხერი რა იყო. მოითმინე ცოტა, მეგობარო, მოითმინე. აჰა, დავიჭირეთ. დავიჭირეთ. და დავიკავოთ ახლა ჩვენ მაჩეტე ხელში თუ რა თქმა უნდა აქვს. აჰ, ჯანდაბა არ აქვს. რა მიყოს კასტეტი, არ არის პრობლემა? აბა რა შვები ადგები თუ არა? ой, მოგვიტლავს. აა, კარგი. სადავართ ახლა ჩვენ ტერიტორიულად. აჰა. ჩვენ ვიყოთ ახლა იქ და როგორც ყოველთვის გადავინაცვლოთ უდაბნოსკენ. აა, ძირთადად აქვიღებ ხოლმე ვიდეოს, როდესაც ანუ ვცდილობ მატარებლის შეჩერებას, ხო და რადომაც არა, იყოს ისევ ეს ადგილი, არ არის პრობლემა. და აჰა. მოვედით, როგორც ხედავთ, მოვედით. მოვედით და მატარებელი უკვე მოდის, მაგრამ კარგი, ერთი ასეთი იდეა მაქვს, მოგლედ როგორც წინა ვიდეოში კი არა და იმ წინა ვიდეოში ნახეთ, რაღაც რენტებს ვაჩენდი. მოდი სწორედ ისეთ რაღაცებს ვიზავ ახლა მე თუ რა თქმა უნდა გამომივიდა. ჯანდაბა, არა. არ მუშაობს მოგლედ ეს რენტების სისტემა მატარებელზე, კარგი. არა უშაობს, მოდი შევაჩეროთ ახლა ჩვენ მატარებელი. შევაჩეროთ მეთქი. ჯანდაბა, შევაჩეროთ. ხოვ რა. აი ეგრე. აჰა. შევაჩერეთ და მოდი ვცადოთ ახლა. აი ესეთი რაღაცები, მოკლედ აი აქ დავაწყოთ ესენი ბომბები. ბევრი, ანუ ერთმა ჩემმა მაყურებელმა და გამომწერმა მთხოვა რომ ბევრი ესეთი ბომბი დამელაგებინა მის ანუ იქ პროპელერებში და გაჩერდებაო მატარებელიო. ე, მართალი ყოფილა ეს ადამიანი. მეგობრებო, აი როგორც ნახეთ, პირველივე მცდელობაზე ჯანდაბა. პირველივე მცდელობაზე ავაფეთქეთ ახლა ჩვენ მატარებელი და შევძელით მის შეჩერება. აა, მე თქვი რამოდენიმე, ანუ მცდელობის შანსი მექნება თქო და ცოტა მეტი, უფრო დიდხნიანი ვიდეო გამოვა თქო, მაგრამ როგორც ხედავთ, ის ადამიანი მართალი ყოფილა. აა, კარგი, არა უშავს. მოდი ახლა აი ესეთ რაღაცას ვისავ. აა, შევალ vehicle-ში, შემდეგ vehicle spawner-ში და შევალ სად ახლა? აა, industrial-ში შევიდე? მოდი იყოს კარგი. ეს რა არის? აა, არა. ესეც არ მინდა. არა. არა. ეს ნამდვილად არ გამოგვადგება, ანუ წინა ვიდეოში ბევრჯერ ვცადე მოკლედ იმანქანით შეჩერება, მაგრამ როგორც ნახეთ, სრულიად ანუ უსარგებლო გამოდგა ის მანქანა, მისათვის რომ შეგვეჩერებინა
მატარებელი, კარგი, ეს არ მინდა, ეს არ მინდა, რა თქმა უნდა, ესიც არ მინდა. ჯანდა ბაბა, რომელი მინდა? ტვინი შევჭამე უკვე. კარგი მეგობრებო, დაგმაყოფილი და ისევ აი ამ მანქანაზე. ჯანდა ბაბა, უკვე მომაბეზრა თავი მოკლედ და იყოს კარგი, მოდი პირველი მცდელობისთვის, აი ეს დიდი მანქანა, ტრაილერი. როგორც ნახეთ, მატარებელი ძალიან სწრაფად შევაჩერე. მე მგონი ზაგი პერსონაჟი ვერ აჩერებ და აქ შეიძლება რაღაც თავის დადებით თვისებები აქვს მოკლედ, ან თვისებები კი არა, უბრალოდ დადებითი მხარეები აქვს მოკლედ ამ პერსონაჟებს და რაღაც განსაკუთრებული შესაძლებლობები აქვს. ალბათ, ნუ რა ვიცი, როგორ არის ჯეტია მოწყობილი ეხა დეველოპერების მიერ. ხო და კიდე წინა ვიდეოში გითხარით, რომ შევაგროვებდი 50 ანუ სკრაპს, ხო და გაჩვენებდით თუ ვინ მოკლა, ის ლეონორა ჯონსი, მაგრამ სამწუხაროდ ვიდეო 12000 ნახვას ვერაც და რაც ძალიან სამწუხარო არის, რადგან ძირითადად ისეთი ვიდეოები თქვენ მოგწონდათ, მაგრამ საკმაოდ მცირე გამოხმაურება მოიპოვა მოკლედ იმ ვიდეომ და შემეზარა ანუ იმ სკრაპების მოპოვება, რომელიც გითხარით ანუ წინა ვიდეოში, რომ შევაგროვებდით, ხო? ხო და ანუ თუ მაყურებელი არ ყავს ანუ ისეთ ვიდეოებს, არც არის საჭირო იმ ვიდეოზე კიდე დამატებით რაღაც სიუჟეტების გადაღება, ხო და ზუსტად და სწორედ ამიტომ და ანუ მეგობრებო, რას გეუბნებოდით, აქ დავილეძე რაღაც სასტიკად, კარგი, მოდი აი ესეთი რაღაცა. ჯანდაბა, რამდენი რამ ჩამოვარდა ეხა? კარგი, ერთ რაღაცას გაჩვენეთ, ბარემ კიდე ერთი რაღაცა ესეთი მოდი არის, როდესაც ეს დავაჭერ, აი ადამიანს ვლო უცებ შემდეგ მანქანაში. აბა ნახოთ კიდე რა იქნება. აი ესეთი ცოტათი ძველმოდური, მაგრამ გადაკეთებული მანქანა გაიჩიტა ეხა ჩვენს წინაშე. ანუ ხო, რას გეუბნებოდით მეგობრებო, არ მიღირს ანუ იმ ლეონორა ჯონსის ვიდეოზე კიდე დამატებით რაღაც სიუჟეტის გადაღება, რადგან საკმაოდ ცირედი ნახვა მოაგროვა, რასაც ნამდვილად არ მოველოდი. უფრო მეტიც ველოდი, რომ უფრო მეტ ნახვას დააგროვებ და ანუ ვიდრე წინა რამოდენიმე საიდუმლოების ვიდეო, მაგრამ არ გამართლდა ჩემი მოლოდინები და ჯანდაბა, ეს რატომ ვერ გადახდა ეხა აქ? კარგი, ხო და ანუ ვიდეო უნდა დამედო კიდე გუშინ, მაგრამ ვერ მოვახერხე, რადგან როგორც იცით, ხვარ სკოლა არის, რატომ არის ესე არ ვიცი, პარასკევი არის და აი სკოლაში გამოვიძახეს, მაგრამ არა უშავს. ნამდვილად არ მეხალისება ეხა ხვალდილით ადგომა და სკოლაში წასვლა, მაგრამ ძილს რო თავი დავანოვო და დასვენებას, აი მატარებელიც გამოჩნდა, ხო ანუ მიხელ ახლა ჩავჯდეთ ისევ. ნამდვილად არ მეხალისება მეგობრებო, ხვალ მოკლედ სკოლაში წასვლა დილით ადრე, მაგრამ თან პარასკევი რომ არის მითუმეტეს, მაგრამ რაღაც მომენატრასავით, ხო სკოლა პრომეთად მომენატრა, ანუ ძველი დრო, როდესაც დავდიოდი სკოლაში, ანუ ეგ პერიოდი იყო მეგობრებო, სადღაც მე-მეცხრე კლასში მგონი. ხო და მის მერე ეგრე სისტემატიკურად არ მივიდა სკოლაში, მაგრამ არც ეგ არის მეგობრებო პრობლემა, არ არის საჭირო ეგრე ყოველდღე რომ მიაროთ ეხა სკოლაში, ანუ თუ არ იყავით და თუ გისწავლით, უფრო კარგი იქნება, როგორც მოვაკეთებდი ხოლმე. ხო და ნახოთ, აბა გავაკეთეთ მატარებელს, ხელმოაკეთეთ. დავაფითქეთ? კი, რა თქმა უნდა, დავაფითქეთ, დავაფითქეთ. ხელმეორე დავაფითქეთ კიდე, ისასე, ისასე და ხო, იმიტომ ვერ დავდები, ანუ გუშინ ვიდეო რომ ვიყავი რაღაც აგილებზე წასული იქით აქით მოკლედ და ეხაც კიდე ხამე არის, სადღაც 8-9 საათი არის და ვიწერე ხა ვიდეოს იმის გამო, რომ ანუ ძალიან არ დამეგვიანებინა თქვენთვის რაღაც ახალი ვიდეოს შემოთავაზება და ხდება ინაფესდება? არა. კარგი, კარგი, არ არის პრობლემა. ანუ მატარებლის შეჩერება, როგორც ხედავთ, ძალიან მარტივად შეიძლება, თურმე შედია 5-ში და მადლობა მოკლედ ჩემს იმ ერთ-ერთ გამოძიებს, რომელაც რომელმაც მთხოვა მოკლედ რომ გადამეღო ესეთი ვიდეო, უბრალოდ ვიდეოში დამემონტაჟებინა ესეთი სტიკი ბომბები მატარებლის სახურავზე, ესე რომ ვთქვათ. Ну ეს მეთოდი ვიცოდი, ძალიან ბევრი ჯერ მქონდა გამოყენებული, მაგრამ შეიძლება იმის ბრალი იყო, რომ რაღაც გარკვეული რაოდენობის მისი არ ხო და შესრულებული, ალბათ მაგის ბრალი იყო, ხო და გუშინ ერთი, მგონი ერთი საათი ჩაუჯექი, ხო?
მისი ეს და ვასრულებდი რაღაცა ეს მოკლედ იქითაკი და ეს არც ისე საინტერესო არის ახლა მოკლედ თქვენთვის ვწვატყობ ხო და ნუ მოკლედ სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო მეგობრებო მედია მოგეწონათ და თუ ასე არის და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი ნუ დღევანდელი ვიდეო ცოტათი რაღაც მოსაწყენი გამოვიდა მაგრამ არა უშავს რადგან სულ მალე აღარ იქნება მოკლედ ესეთი ვიდეოები რო იქნება შედია ხუთი ონლაინი და სხვადასხვა თამაშები ასევე ალბათ გადავიღებ კიდე Friday 13-ს ხო ანუ პარასკევი 13 ყველას გეცოდინებათ ანუ ყველას გეცოდინებათ ეგ თამაში ხო და ნუ მაგორი თამაშის გარდა ალბათ კიდე იქნება რაღაც სხვა თამაშები ასევე ონლაინში მედია მოგლეთ ხევანელი ვიდეოთი არ მოიწყინეთ და თუ ასე არის და ლაიქეთ ცახალი ხალხ არხზე გამოიწერეთ და აჯერეთ საერთის ნიშანს იმისათვის რომ არ გამოდოთ ჩვენს მიერ ატვირთული თითოეული ახალი ვიდეო ხო კიდე დააკომენტარეთ მოკლედ თქვენი აზრიც არ დაგავიწყდეთ დღევანდელ ვიდეოსთან დაკავშირებით როგორ მოგიწონათ და სადეთ მოკლედ ეს მეთოდი თქვენს ჯედია ხუჩიც იქნებ გამოგადგეთ თქვენს ხო და თუ გიმეს დავეხმარე ამ ვიდეოთი ძალიან მოხარული ვიქნები და კარგი ჯობია მოგჩე ხალ აპარაკს მომავალ შეხვედრამდე და ნახვამდის.